მოგესალმებით, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ გამორჩეულ ქალ ფეხბურთელებზე. დავიწყოთ ჩვენი ვიდეო. პირველი არის ალექს მორგანი, ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთი ლიდერი, 2019 წლის მსოფლიო ჩემპიონატის გამარჯვებული, რომელიც არის თავდამსხმელის პოზიციაზე. მეგან რაპინო, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების კაშკაშა ვარსკვლავი, ორგზის მსოფლიოს ჩემპიონი. ის ცნობილია არა მხოლოდ მისი სპორტული უნარებით, არამედ სოციალური ქსელების აქტიურობითაც. ლუის ბრონსონი, ინგლისელი მცველი. მას აქვს არაერთი ტიტული, მათ შორის UEFA-ს საუკეთესო მოთამაშის ჯილდოც. მარტა ვიეირა და სილვა, ბრაზილიელი ფეხბურთელი, რომელსაც ქალ პელესაც კი უწოდებენ. მას ექვსჯერ აქვს მოგებული FIFA-ს საუკეთესო მოთამაშის ჯილდო. სამ კერი, ავსტრალიელი თავდამსხმელი, რომელიც გამოირჩევა გასაოცარი გოლებით. ვივიენ მედესი, ჰოლანდიელი ფეხბურთელი, რომელიც გამოირჩევა თავისი სიზუსტითა და გასაოცარი გოლების სერიებით. მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ ეს არხი, სულ ეს იყო. და თქვენ თუ მოგეპოვებით რაიმე ინფორმაცია, გთხოვთ დამიწეროთ და განვიხილოთ შემდეგ ვიდეოებში. დროებით.